Hermann Hesse, Siddhartha, პირველი ნაწილი. ძვირფასო და პატივცემულო რომანდროვანი, რაც 1914 წლის შემოდგომაზე სულიერებას თავს დამტყდარი სულთა ხუთვა სულმალე ჩემთვისაც საგრძნობი გახდა და ჩვენ უცხო ნაპირებიდან უწვდით ხელს ერთმანეთს, ერთი და იმავე ზეირობულ საჭიროებათა რწმენით ახსავსენი, მას შემდეგ ჰქონდა სურვილი, ერთხელ მაინც თქვენთვის ჩემი სიყვარულის ნიშანი და იმავდროულად ჩემი შემოქმედების ნიმუში და ჩემს ფიქრთა სამყაროში ჩახედვის საშუალება მომეცა. გთხოვთ, მიიღოთ მეგობრულად ჩემი ჯერ დაუმთავრებელი ინდური პოემის პირველი ნაწილის მიცხოვნა. თქვენი ჰერმან ჰესე. ბრაჰმანის ვაჟი. სახლის ჩრდილში, ზიანჭალაში ნავებთან, სალის ჩრდილიან ტყეში, ლეღვის ხის ჩეროში, იზრდებოდა სიდართა. ბრაჰმანის მშვენიერი ძე, ნორჩი შევარდენი, თავის მეგობარ ბრაჰმანის ვაჟ გოვინდასთან ერთად. მზე რუჯავდა მის თხელ მხრებს მდინარეზე ბანაობისას, წმინდა განბანვისას, სხერხლშეწირვისას. ჩრდილი ეფინებოდა მის შავ თვალებს მანგოს კორომში ტულებთან თამაშისას, დიდის გალობისას, წმინდა სხერხლშეწირვისას, მამასთან მეცნიერთა სწავლისას, ბრძენკაცებთან საუბრისას. უკვე დიდი ხანია, რაც სიდართა ბრძენკაცებთან ბაასში მონაწილეობდა. იწვრთნებოდა გოვინდასთან ერთად სიტყვიერ პრაექრობაში. იწაფებოდა გოვინდასთან ერთად განჭრედის, ჩაღრმავების ხელოვნებაში. უკვე იცოდა, უხმოდ როგორ გამოეთქვა ომ, სიტყვათა სიტყვა, ერთიანად მოკრებილი სულით უხმოდ ჩასუნთქვით თავის თავში ჩაეთქვა და მერე ასევე უხმოდ ამოსუნთქვით ამოეთქვა იგი ნათლად მოაზროვნე მეგობრების მწყინვალებით შუბლ შემოსილს. უკვე ესმოდა, როგორ შეეძლო თავისი არსების სიხმეში ატმანი, დაურღვეველი და სამყაროსთან ერთიანი. სიხარული პეთქავდა მამის გულში თავისი ვაჟის, საზრიანისა და ცოდნა მოწყულებულის გამო. მასში მზარდ ბრძენკაცსა და ქუმულს ხედავდა, თავად ბრაჰმანთა შორის. ნეტარება პეთქავდა დედის მკერდში, როცა შვილს მოსიარულეს ჯდომარის თუ ბეღზე მდგომს ხედავდა. სიდარტას ღონიერს, მშვენიერს, თხელი ფეხებით მომავალს, თუმცაც მისკენ მიემართებოდა თავაზიანის სალამისათვის. სიყვარული თრდოდა ბრაჰმანთა ასულების გულებში, როდესაც სიდარტა ქალაქის შუკებში მიაბიჯებდა შუბლგაცისკროვნებული, მეფურთვალებიანი, ვიწრო თეძორიანი. ყველაზე მეტად იგი უყვარდა გოვინდას, მის მეგობარს, ბრაჰმანის ვაჟს. უყვარდა სიდარტას თვალები და ხმაკეთილობა. უყვარდა მისი სიარული და სრულყოფილება მისი სხეულის მოძრაობისა. უყვარდა ყველაფერი, რასაც სიდარტა აკეთებდა და ამბობდა. ყველაზე მეტად კი უყვარდა მისი გონება, მისი ცეცხლოვანი აზრები, მისი მტკიცენების ყოფა, მისი მაღალი მოწოდება. გოვინდამ იცოდა, იგი არც უბრალო ბრაჰმანი, არც უქნარა სხეულშემწირავი მოხელე, არც ხარვი ტკბილ მოუბარი ვაჭარი, არც მეიდური და ფუყე ქადაგი, არც პოროტი და მზაგვარი ქურუმი და არც ვინმეს ფარაში კეთილი, სულელი ცხვარი გახდებოდა. არა, არც მას, გოვინდას სურდა მსგავსი ვინმე გამხდარიყო, ერთი უბრალო ბრაჰმანი, აი ისეთი 10,000-ობით რომ არიან ამ ქვეყნად. მას სურდა სიდარტას გაჰყოლოდა, საყვარელსა და მშვენიერს და თუ სიდარტა ოდესმე ღმერთი გახდებოდა, თუ კი ოდესმე გასხილოსნდებოდა, მაშინ ისურვებდა, მას გაჰყოლოდა როგორც მისი მეგობარი, როგორც მისი თანმხლები, როგორც მისი მსახური, როგორც მისი შუბის მტვირთველი, მისი აჩადილი. ყველას უყვარდა სიდარტა. ყველას სიხარულს ანიჭებდა,
ყველასთვის სასურველი იყო იგი. მაგრამ მას ზიდარტას სიხარული და ხალისი არ ეკარებოდა. ლეღვის ბაღების ვარდისფერ ბილიკებზე ბურიალისას, ფიქრთა კორომის მოლურჯო ჩრდილში მოსვენებისას, ყოველდღიური სინანულის განბანვისას, მანგოს ტყეში მსხვერპლ შეწირვისას, სულყოფილი ყოფაქცევისა, ყველასათვის საყვარელი, ყველას გამხარებელი არ ატარებდა იგი გულით სიხარულს. სიზმრები ეძალებოდნენ და შეუნელებელი ფიქრები მდინარის წყლიდან შემოცურებულნი, ღამით ვარსკვლავებიდან გამოტყორწნილნი, ზის სხივებიდან გამომდინარნი, სიზმრები ეძალებოდნენ და სულის მოუსვენრობა, შეწირული მსხვერპლიდან შემობრუნული, რიგვედას ლექსებიდან შემოსუნთქულნი, მოხუც ბრაჰმანთა სწავლებიდან გამოშონილნი. ზითარტა თავად ასაზრდოებდა საკუთარ თავში დაუკმაყოფილებლობას. თანდათან გრძნობდა, რომ მამის სიყვარული და დედის სიყვარული და აგრეთვე მისი მეგობრის, გოვინდას სიყვარული ყოველთვის და სამუდამოდ ვერ გააბედნიერებდა. ვერ დაარწმუნებდა და განაცხობდა, ვერ ეყოფოდა. თანდათან იმასაც ხვდებოდა, რომ მისმა პატივცემულმა მამამ და სხვა მასწავლებლებმა, ბრძენმა ბრაჰმანებმა მას უმეტესი და უდიდესი სიბრძნეები უკვე გაუზიარეს. თავიანთი ხვავი მის მომლოდინე ჭურჭელში ჩააპირქვავეს, მაგრამ ჭურჭელი ჯერ არ იყო სავსე, გონება არ იყო კმარი, სული არ იყო დაწყნარებული, გული დამცხრალი. ყოველდღიური განბანვა კარგი იყო, მაგრამ ის მხოლოდ წყალი იყო, ცოდვებს ის არ ჩამორეცხავდა, გონების ზღურბილს ვერ კლავდა და გულში ჩაბუდებულ შისს ვერ აქრობდა. მსხვერპლ შეწირვა და ღვთისმეტყველება ჩინებული იყო, მაგრამ ეს იყო განა ყველაფერი. მოჰქონდა მსხვერპლს ბედნიერება. ხოლო ღმერთებს რაც შეეხება, მართლა პრაჯაპატი იყო იგი, ვინც სამყარო შექმნა. ნუ თუ ეს ატმანი არ იყო იგი, ერთადერთი, სამყაროს მომცველი. ნუ თუ არ იყვნენ ღმერთები ისეთივე კბილებები, როგორც მე და შენ, დროის მორჩილი, წარმავალი. მაშა სადამე კარგი იყო, სწორი იყო, გააზრებული და უმაღლესი სიქველე იყო ღმერთებისათვის სვარაკის მიტანა. სხვას ვის უნდა შეეწიროს მსხვერპლი, სხვას ვის უნდა სცენთაყვანი თუ არა მას, ერთადერთს, ატმანს. და სად შეიძლებოდა ატმანის მოძებნა, სად ცხოვრობდა იგი, სად სცემდა მისი საუკუნო გული, სად თუ არა საკუთარ მეში, სულის სიღრმეში, დაუნგრევლში, რომელსაც ყოველი კაცი საკუთარ თავში ატარებდა. მაგრამ სად იყო ეს მე, ეს სულის სიღრმე, ეს საბოლოო? ეს არც ხორცი იყო და არც ძვალი, არც აზროვნება და არც ცნობიერება, როგორც ამას სიბრძნეები ასწავლიდნენ. სად იყო იგი? აქამდე მისაღწევად, მესთან, ჩემთან, ატმანთან არსებობდა კი სხვა გზა, რომლის მოძებნაც ღირდა. არავინ მიესწავლიდა ამ გზას, არავინ უწყოდა იგი, არც მამამ, არც მასწავლებლებმა და ბრძენკაცებმა, არც მინდა სასწრაფო საგალობლებმა. ყველაფერი იცოდნენ ბრაჰმანებმა და მათმა წმინდა წიგნებმა. ყველაფერი იცოდნენ მათ, ყველაფერზე და კიდევ მეტზე, ვიდრე ყველაფერი იზრუნეს მათ. ქვეყნის გაჩენაზე, სიტყვის შექმნაზე, საზრდოზე, ჩასუნთქვაზე და ამოსუნთქვაზე, გრძნობათა წყობაზე, ღმერთთა საქმეებზე, უსასრულოდ ბევრი იცოდნენ მათ, მაგრამ ჰქონდა კი ყველაფერ ამის ცოდნას ფასი, როცა ერთი და ერთადერთი, უმთავრესი, მხოლოდ ერთი მთავარი უცნობი იყო. მართლაც, წმინდა წიგნების ბევრი ლექსი, განსაკუთრებით კი სამავიდას უპანიშადები მეტყულებდნენ ამ სულიერ სიღრმეზე და საბოლოოზე. შვენიერი ლექსები, შენი სული არის მთელი სამყარო ეწერა იქ, სადაც ის ეწერა, რომ ადამიანი ძილში, ღრმა ძილში თავისი სულის სიღრმისკენ მიუტვის და ატმოში ცხოვრობს.
საოცარი სიბრძნეები ეწერა ამ ლექსებში. ბრძენდა მთელი ცოდნა იყო აქ მაგიური სიტყვებით დამუყრილი, წმინდა როგორც ფუტკრების მიერ მოგროვებული თაფლი. არა, სულაც არ იყო მცირედ ყურადსაღები ის უზარმაზარი ცოდნა, რომელიც აქ ბრძენი ბრაჰმანების ურიცხვი თაობის მიერ იყო შეკრებილი და დაუნჯებული. მაგრამ სად იყვნენ ბრაჰმანები, სად იყვნენ ქურუმები, სად ბრძენი და მონანიენი, რომლებმაც შეიცლეს ეს ღრმა ცოდნა მხოლოდ კი არ ცოდნოდათ, არამედ მით ეცხოვრათ. სად იყო ის ცოდნა, რომელიც ატმანში ყოფნას ძილიდან ღვიძლში, ცხოვრებაში, ნაბიჯებში, სიტყვაში და საქმეში გარდასახავდა. ბევრ პატივცემულ ბრაჰმანს იცნობდა ზითართა. უპირველესად თავის მამას უმწიგროს, სწავლულს, დიდად პატივდებულს. ახტაცების ღირსი იყო მამა, წყნარი და კეთილშობილური მისი მიხრა-მუხრა, სუფთა მისი ცხოვრება, ბრძნული მისი სიტყვა, ნატიფი და კეთილშობილური აზრები იყვნენ მის შვილში დაგვიდებულნი. მაგრამ ისიც ამდენის მცოდნე ცხოვრობდა კი იგი ნეტარებაში, იყო იგი სიმშვიდეში, არ იყო ისიც მაძიებელი, წყურვალი. არ უნდა შეესვა მას წყურვალს კიდევ და კიდევ წმინდა წყაროების წყალის ვარაკთან ყოფნისას, წიგნების კითხვისას, ბრაჰმანებთან საუბრისას. მაინც რატომ უნდა ჩამოერეცხა მას უზადოს, ყოველდღიურად ცოდვები, ეზრუნა სხეულის განწმინდაზე, ყოველდღე ხელახლა. ნუ თუ არ იყო ატმანი მასში დავანებული, ნუ თუ არ მოედინებოდა მის გულში პირველ წყარო. სწორედ იგი, პირველ წყარო იყო საკუთარ მეში საპოვნელი. იგი იყო გასათავისებელი. სხვა დანარჩენი კი ძიება, გზის დაგრძელება და არევა იყო მხოლოდ. ასეთი იყო ზიდარტას ფიქრები, ეს იყო მისი წყურვილი, მისი ვნება. ხშირად წარმოთქვამდა იგი თავისთვის სიტყვებს ჩანდოგია, უპანიშადიდან. ნამდვილად სატია არის ბრაჰმანის სახელი. ჭეშმარიტად ვინც ეს იცის, ყოველდღე ციურ სამყაროში შედის იგი. ხშირად იქვე ახლოს მოსჩვენებია იგი ციური სამყარო, მაგრამ ვერასდროს მიაღწია მას, ერთხელაც ვერ მოიკლა წყურვილი. და ყველა იმ ბრძენთაგან და უბრძნესთაგან, რომელთა მოძღვრებასაც იგი შეიტყობდა, არავინ იყო ისეთი, რომელმაც მას მიაღწია ციურ სამყაროს, რომელმაც ბოლომდე მოიკლა იგი საუკუნო წყურვილი. გოვინდა მიმართა ერთხელ ზიდარტამ თავის მეგობარს. გოვინდა ძვირფასო, წამომყევი ბანანის ხეებისაკენ, შევუდგეთ ჩარმავებას. ისინი გაემართნენ ბანანის ხეებისაკენ და დაასხდნენ ხის ძირას. ერთ მხარეს ზიდარტა, უცნაუჯის მოშორებით გოვინდა. როცა გოვინდა დაждდა და ჯერ მხოლოდ ემზადებოდა ომის საქმრად. ზიდარტა უკვე ბუდბუდით იმეორებდა ლექსს. ომ შვიდია სული ისარი, ბრაჰმან ისრის მიზანი არის. უცილოდ უნდა მოხდეს მას ისარი. როდესაც ჩაღრმავების ვარჯიშისათვის ჩვეული დრო გავიდა, წამოდგა გოვინდა. საღამო დამდგარიყო, დრო იყო მწუხრის განბანვა შეესრულებინათ. შეესახა ზიდარტას. ზიდარტა არ გამოეპასუხა. ჩარმავებული იჯდა ზიდარტა, რაღაც შორეულ წერტილზე თვალგაშტერებული, ენის წვერი ოდნავ კბილებს შორის მოექცია, თითქოს და არც კი სუნთქავდა. ასე იჯდა იგი ჩაღრმავებაში ჩაფლული, ომზე ჩაფიქრებული. მისი სული კი იყო ვითარცა ისარი ბრაჰმანისაკენ გადხოცნილი. ერთხელ სამანებმა გამოიარეს ზიდარტას ქალაქში. მამლოცველმა ასკეტებმა, სამმა დაგვავილმა, ჩამჭლარმა კაცმა, არც მოხუცები და აღარც ახალგაზრდები რომ არ ეთქმით. მხრეთ დამტვერილებმა და დასისხნიანებულებმა, ლამის შიშვლებმა, ზისგან დახრუკულებმა, მარტოობით შემოგარსულებმა, სამყაროს მიმართ მტრულებმა და უცხოებმა, გადამთილმა და
გაძალტყავებულმა აფთრებმა ადამიანთა სამეფოში. ჩუმილნების და მანგრეველი მსახურების უთანაგრძნობო თავდავიწყების მხურვალეს სურნელი ვერავდა მათგან. საღამოს განჩვეტის გაკვეთილის შემდეგ უთხრა სიდარტამ კოვინდას. ხვალ დილა ადრიან ჯეო მეგობარო, სიდარტა სავანებთან წავა. ისიც სამანა გახდება. კოვინდა გაფრთხილდა. რამე თუ მიუხვდა მეგობარს სათქმელს და მის გაშიშებულ სახეში გადაწყვეტილება ამოიკითხა. მოუბრუნებელი ვითარ სამშვილდიდან გასროლილი ის არის. უმალ ერთი შეხედვით შეიცნო კოვინდამ. აი, იწყება. ახლა კი წავა სიდარტა თავის გზაზე. ახლა კი იწყებს მისი ბედი გაფუჩქნას და გაფრთხილდა იგი, ვიდარცა პანამის გამხმარი ქერქი. ო, სიდარტა, დაგრთავს კმევა შენი ამის ნებას. სიდარტამ თითქოს და ახლად გამოღვიძებულმა გადახედა მას. ის რის უსწრაფესად ჩაიხედა მის სულში და იქ შიში და მორჩილება მოიკითხა. ო, კოვინდა, წარმოთქვა მან ჩუმად, არ არის საჭირო სიტყვების ფანტვა. ხვალ გამთენიისას ვიწყებ მე სამანას ცხოვრებას. მეტი აღარ ველაპარაკო ამაზე. სიდარტა შევიდა სენაკში, სადაც მამამისი იჯდა ჭილობზე. დადგა მამის უკან და დაელოდა, სანამ მამამ არ იქცნო მის უკან რომ იდგა ვიღაც. მაშინ წარმოთქვა ბრაჰმანმა, ეს შენ ხარ სიდარტა? მაშ მითხარი, რის სათქმელადაც აქ მოსულ ხარ. თქვა სიდარტამ, შენი ნებართვით მამაჩემო, მოვედი, რათა გითხრა რომ წადია ხვალ სახლი დავტოვო. ასკეტებთან წავიდი და სამანა გავხდე. ეს არის ჩემი წადილი. დაინუიქნება მამაჩემი ამის წინააღმდეგი. ბრაჰმანი დუმდა და დუმდა იმდენ ხანს, რომ ვარსკვლავები შემოეხებდნენ პატარა სარკმელში და ვიდრე სენაკში დუმილი სუფევდა. მათი შოქი კაცების გამოსახულებებს ცვლიდა. უსიტყვოდ და გაუმზევლად ერთმანეთზე ხელით გადაჭრობილი იდგა ძე. უსიტყვოდ და გაუმზევლად იჯდა ნოხზე მამა. ვარსკვლავები კი მიიწევდნენ ცაზე. ბოლოს თქვა მამამ, არეგების ბრაჰმანს ხარი და მრისხნე სიტყვებით ლაპარაკი, მაგრამ გულის სხდომას ძრავს ჩემს ხულს. არ მსურს ეს თხოვნა მეორედ მოვისმინო შენი პირიდან. ნელა წამოდგა ბრაჰმანი. სიდარტა კი იდგა უსიტყვოდ, ხელები გადაეჯდო ერთმანეთზე. რას ელოდები? შეეკითხა მამა. თქვა სიდარტამ, შენ იცი რასაც? ჯავრიანი გავიდა მამას ენაგიდან. ჯავრიანად მოძებნა სარიცელი და დაწყვა. 1 საათის მერე, რადგან მის თვალებს ძილი არ ეკარებოდა, წამოდგა ბრაჰმანი. ბოლტას სცემდა, შემდეგ გავიდა სახლიდან. სენაკის პატარა სარკმელში შეიხედა და დაინახა სიდარტა იმავე ადგილას მდგომი, ერთმანეთს სახელებ გადაჯდობილი. თეთრად ციალებდა მისი ნათელი გავა. გულაფორი აქებული დაუბრუნდა მამას სარიცელს. 1 საათის შემდეგ, რადგან მის თვალებს ძილი არ ეკარებოდა, წამოდგა კვლავ ბრაჰმანი, ბოლტას სცემდა. შემდეგ გავიდა სახლიდან, თვარი მოსულა. შეიხედა სენაკის სარკმელში, ისევ იმავე ადგილას იდგა სიდარტა, ერთმანეთს სახელებ გადაჯდობილი. მის შიშულ წვირზე მთვარი შოქი ირიკლებოდა. გულდარტიანი დაუბრუნდა მამას სარიცელს. 1 საათის შემდეგ კვლავ წამოდგა იგი. 2 საათის მერეც იხედებოდა პატარა სარკმელში, შეცქროდა ფეხზე მდგომ სიდარტას, მთვარის, ვარსკვლავების შუქში, წყდიათში. ყოველი საათის შემდეგ მოდიოდა იგი. დუმარეთ ცქირებოდა სენაკში, ხედავდა უცვლელად მდგომს, ივსებოდა მისი გულმრის ხანებით, ივსებოდა მისი სულის ფოთით, ივსებოდა მისი გული რიდით, ივსებოდა ტანჯვით. ხამის ბოლო საათზე, ვიდრე ინათებდა, კვლავ მობრუნდა იგი. შევიდა სენაკში, შეხედა ყრმას ფეხზე მდგომს, გაზრდილი და თითქოს და უცხო მოეჩვენა იგი. სიდარტა, წარმოსთქვა მან,
რას ელოდები? შენ იცი რასაც? სულ ასე უნდა იდგე, სანამ გათენდება, სანამ შუადღე დადგება, სანამ საღამო მოვა. ასე ვიდგები და დავიცდი. შენ დაიღლები სიდარდა, მე დავიღლები. შენ ჩაგეძინება სიდარდა, მე არ ჩამეძინება. შენ მოკვდები სიდარდა, მე მოვკვდები. მე და გიჩვენია მოკვდევიდრე მამაშენს დაემორჩი. სიდარდა ყოველთვის ემორჩილებოდა თავის მამას. მაშასა და მე არ გსურს გადათქვა შენი განზრახვა. სიდარდა იმას იზამს, რასაც მამამისი ეტყვის. სინათლის პირველი სხივი შემოიჭრა სენაკში. ბრაჰმანი ხედავდა, ოდნავ როგორ უცახცახებდა მუხლები სიდარდას. სახეზე ვერ შეატყო მან სიდარდას კანკალი. მისი თვალები სადღაც შორეთისკენ იმზირებოდნენ. მაშინ კი შეიცნო მამამ, სიდარდა უკვე აღარ იყო მასთან, აღარც თავის სამშობლოში, მას უკვე განშორებოდა იგი. მამამ ხრებზე ხელით შეეხო სიდარდას. შენ, თქვა მან, ტყეში წახვალ და სამანა გახდები. თუ ტყეში ცხონებას პოვებ, მოდი და მასწავლე მეც. მაგრამ თუ მოლოდინი გაგიწმინდება, დაბრუნდი და კვლავ ერთად მივართვათ ღმერთებს სვარაკი. ახლა წადი დედასთან, აკოცე და უთხარი, საითაც მიდიხარ. მე კი დროა მდინარეზე წავიდე და პირველ განბანვას შევუდგე. მამამ ხელი ჩამოიღო შვილის მხრიდან და გარეთ გავიდა. სიდარტამ გვერდზე წაიბორძიკა, როდესაც ნაბიჯის გადადგმას შეეცადა. დაიმორჩილა ურჩი კიდურები, თავი მოუდრიკა მამას და დედისკენ გაემართა, რათა აღესრულებინა ის, რაც მას უბრძანა მამამ. როდესაც ალიონზე იგი თავისი გახევებული ფეხებით ტოვებდა ჯერ კიდევ მძინარე ქალაქს, ჩაცუცქული აჩრდილი წარმოდგა ბოლოქოხთან და პილიგრიმს აედევნა გოვინდა. შენ მოხვედი, თქვა სიდარტამ და გაიღიმა. მე მოვედი, თქვა გოვინდა.